კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობისა, მეგობრებო, უკვე აღარ ვითვლით მე რამდენი დღეა პროტესტის, თან ყველაზე მთავარია რომ უწყვეტი პროტესტია. არა მარტო საქართველოს, მთელი მსოფლიო გვიყურებს ლუპით ესე ვთქვათ და აინტერესებთ რას ვიზავთ. ჩვენს გვაინტერესებს რას ვიზავთ, ჩვენ ერთ რამეს ვაპირებთ ყველა აქ ვინც ვდგავართ ყოველ დღე, არა მარტო თბილისში და რუსთაველზე, მთელ საქართველოში. ყველანი შეგნებულად, განაზრებულად ვამბობთ ხმამაღლა რომ ბრძოლა ბოლომდე და რა თქმა უნდა ესე იქნება. ყოველი დილა რა თქმა უნდა იწყება რაღაცა კატასტროფული სიახლეებით. პირველივე ნიუსი რაც არის, ხან გულიგვის ხდება, ხან უარესი, მაგრამ საღამომდე მოვდივართ და აქ მე პირადად ჩემ ემოციას გეუბნებით. საღამოს აქ ვშვიდდებით, იმიტომ რომ აი ეს ზღვა ადამიანების მე მაინც ასე დავარქმევ. რაცა უნდა ცოტავდებოდეთ და ვიღაცები ამბობენ რომ აი ძალიან უკვე მილევადშია პროტესტი და ასე შემდეგ. მე მაინც იმედით ვივსები ყოველ საღამოს. ყოველ საღამოს ნაცნობ სახეებს ვხედავ, ერთმანეთს ვამხნევებთ და რა თქმა უნდა ეს ბოლომდე გაგრძელდება, სანამ შედეგი არ დაიდება, სანამ საქართველოს იმ რელსებზე არ შედგება, რომელიც ოდითგანვე ჩვენ ისტორიულ მემკვიდრეობას წარმოადგენს. დიდი მადლობა ლევანს დღევანდელი საღამოს სტუმრობისთვის. ჩვენ საპროტესტო აუდიტორიას პატარა საჩუქარი გვაქვს ყველა სპიკერთან, აი ეს არაჩვეულებრივი ძეგლის პატარა სილუეტი. იმისათვის რომ ცოდნა არის ძალა და ცოდნა არის ერთადერთი იარაღი ამ ბრძოლაში გამარჯვების, ეს იმის დასტურად. მადლობა სასიამოვნოს აუდიტორიას საღამოს გისურვებთ. გამარჯობა. დიდი მადლობა რომ დამპატიჟეთ, მომეცით ეს საშუალება რომ ესეთი პროვოკაციული სათაურით სულ მცირე ჩამეტარებინა ლექცია, ჩემი აზრები გამეზიარებინა და თან რაღაცნაირად მეთქვა ჩემი რაღაც ერთგვარი მიმოხილვა გამეკეთებინა ქართული ლიტერატურის და რამდენად პოლიტიკურია ის და რამდენად გვადგება ჩვენ პროტესტში და რამდენად შეიძლება რომ გამოგვადგეს და რა ბარიერები შეიძლება იყოს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. თვითონ ლექციის იდეა დამებადა რამდენიმე თვის წინ, არა უშუალოდ ამ ლექციის, უბრალოდ ეს გამოვიყენე ეს შესაძლებლობა, არამედ თვითონ ჩემი იდეები რაღაცნაირად მინდოდა რომ გამეშალა, იმიტომ რომ Facebook-ზე დავწერე რაღაც სტატუსი, კერძოდ აკა მორჩილაძესთან დაკავშირებით, სადაც თქვი რომ რატომ გონიათ რომ შეიძლება რომ აკა მორჩილაძემ საერთოდ ნობელის პრემია მიიღოს. თავიდანვე არ გეტყვით რატომ არ ვფიქრობ, რატომ ვფიქრობ რომ არ შეიძლება მიიღოს აკა მორჩილაძემ ნობელის პრემია და შევეცდები რომ რაღაცნაირად დავალაგო ჩემი აზრები და პირველ რიგში ისევ და ისევ სოციალურ ქსელს დაუბრუნდები. არსებობს ძალიან ცნობილი ლიტერატურული მემი, სადაც არის გადმოცემული ესეთი 4 სურათია, შექსპირი, ფლობერი, თუ არსდები ჯეკ ლონდონი ან რომელიმე ამერიკელი, შეიძლება იქ ასევე ვთქვათ ფოლკნერი იყოს, ან ვინმე სხვა, ან თუნდაც არ ვიცი, მობი დიკიდან, ან მელვილი შეიძლება იყოს და ასევე დოსტოევსკი. და პირველ საწერია, შექსპირს საწერია, რომ ანუ ინგლისური ლიტერატურა ეს I will die for freedom. ფრანგულ საწერია I will die for love. ამერიკულ საწერია I will die for უბრალოდ ინგლისურ საწერია I will die for dignity, ამერიკულ საწერია I will die for freedom და რუსულ საწერია I will die. და მე დავფიქრდი იმაზე თუ რაზე შეიძლება იყოს საერთოდ ქართული ლიტერატურა. აი ამ მემს რა შეიძლება რომ მიემატოს, ანუ ჩვენ სადავთ, რისთვის შეიძლება დავდოთ თავი. ხო, უბრალოდ მოკვდეთ როგორც რუსები, ღირსებისთვის, სიყვარულისთვის, თავისუფლებისთვის თუ ასე შემდეგ. რა არის ჩვენი ლიტერატურის ლაიტმოტივი, ასე რომ ვთქვათ. და მოდი გადავხედოთ თვითონ ჩვენს ლიტერატურას. პირველივე ქართული ნაწარმოები, რომელიც ჩვენ გვაქვს, ძალიან პოლიტიკურია. შუშანიკის წამება არის სუფთა პოლიტიკური ამბავი, როგორ გაჩნდა უშველებელი პოლიტიკური კოლიზია რელიგიურ მიზეზებზე, თან ამავდროულად ოჯახური დრამა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგი რასაც თქვა ჩვენ სკოლაში გავდიოდით, გამოდოვებ ხა აბოს
იუბილეის წამებას, მაგრამ გავიხსენებ მეორეს, რომელიც ასევე შეიძლება ითქვას ქართული ლიტერატურის შედევრია. ალბათ ხვდებით, რომ მე არ ვამბობ, რომ ქართული ლიტერატურა რამენაირად ცუდია, პირიქით ეს ჩემი ინსპირაციაა და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, ფილოსოფიაა შეიძლება ითქვას, რომელიც ჩვენ ერთადერთი რამენაირად რაღაცნაირად დასრულებული ფილოსოფია თუ გვაქვს და ფილოსოფიური აზრები თუ გვაქვს, ეს ქართულ ლიტერატურაშია, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი. მაგრამ მეორე, რომლის გამოყოფაც მინდოდა, ესეც ასევე ძალიან პოლიტიკური იდეებით არის დახუნძლული, ეს არის, რა თქმა უნდა, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება. გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება, ეს არის არაჩვეულებრივი ნაწარმოები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ერთმა კაცმა ჩაუყაროს საფუძველი სახელმწიფოს. და აქვე ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პირველი განმარტება იმისა, თუ რა არის საქართველო, რა არის საქართველოს ფარგლები და ეს არის დაკავშირებული ქართულ ენასთან და ქრისტიანულ წმენასთან. და ცნობილი ციტატა, რომელიც გვაქვს, ეს არის ქართლად ყოველი ქვეყანაა აღირაცხების, რომელსაც აშინა ქართულითა ენითა, ლოცვაი აღევლინები და წირვაი შეიწირვის. უკაცრავად თუ ზუსტი არა ვარ ციტირებაში. ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს ასევე პოლიტიკური ნაწარმოები, რომელიც მე მინდა გამოვყო და ჩემი აზრით ეს არის აბსოლუტური შედევრი და ეს ჩემი აზრი არ არის, რა თქმა უნდა, თქვენ ხვდებით, რომ ეს არის ვეფხისტყაოსანი და ესეც განსაკუთრებული ნაწარმოებია, რომელიც პირდაპირ გვასწავლის თუ რაოდენ მნიშვნელოვანია პირადი პასუხისმგებლობა, ადამიანური პასუხისმგებლობა, ადამიანური გამჭრიახობა, ერთგვარი მაკიაველიზმით შეიძლება ითქვას, მაკიაველიმდე არსებული მაკიაველიზმი, რომელიც განსახიერებაც არის ჩვენი საყვარელი ავთანდილი და თუ როგორ ქმნის, როგორ ამარცხებს უდიდეს ბოროტებას, მეგობრობა, ჭკუა, გამჭრიახობა, სიყვარული და ამავდროულად გონების გამარჯვება ვნებებს. ანუ ალბათ ხვდებით, რომ მე ვთვლი, რომ ჩვენი ლიტერატურა საკმაოდ კარგად მიდიოდა ვეფხისტყაოსნის ჩათვლით და ყველაფერი კარგად იყო. ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს დიდი ჩავარდნა, შეიძლება ითქვას, კი, რა თქმა უნდა, ლიტერატორები შეიძლება შემედაონ, რომ ესე ფლათაგრე არ არის, ლევან და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც რაღაცა დიდ ზოგადობაში ჩვენ სამწუხაროდ ვეფხისტყაოსნის შემდეგ რაღაცა ისეთი პატარა, ესე რომ ვთქვათ, ჩავარდნასავით გვაქვს. გამოტოვებ ძალიან რელიგიურ მოაზროვნეს, როგორც დავით გურამიშვილია და გადავალ უკვე ახალი დროის ქართულ ლიტერატურაზე, ჩვენს რომანტიზმზე, გადავალ მე-19 საუკუნეზე და იქაც ნახულობთ, რომ იქაც საკმაოდ საინტერესო პროექტი იქმნება. პირველი ეს არის საქართველოს პროექტი, შეიძლება ითქვას, ფიქრი იმაზე თუ რა შეიძლება იყოს საქართველო, რა შეცდომები დაუშვა ერეკლე მეორემ, მაგალითად ბედი ქართლისაში, როდესაც გვაქვს ამაზე საუბარი, როგორი უნდა იყოს საქართველო, რამდენად მნიშვნელოვანია რესპუბლიკური ღირებულებები, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ ერთპიროვნულად არ გადაწყვიტოს არც ერთმა მეფემ, როგორი კარგიც არ უნდა იყოს ქართლის, ანუ საქართველოს და ქვეყნის ბედი და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობთ ისეთ დიდ მოაზროვნეებზე, რომლის ჩრდილქვეშაც ახლა მე ვარ, როგორც არის ილია ჭავჭავაძე პირველ რიგში და რა თქმა უნდა აკაკი წერეთელი და მთლიანად მთელი ეს მე-19 საუკუნის დიდი ქართველი მწერლები ძალიან საინტერესო ხალხი. ილია ჭავჭავაძეზე მინდა თქვა ერთი რამდენიმე სიტყვა და მინდა თქვა, რომ ილია ჭავჭავაძის პროზა და პოეზია პირწმინდად პოლიტიკურია. თქვენ ყველა ნებისმიერი მოთხრობა რომ გაიხსენოთ, ან ნებისმიერი მისი პოემა, რამდენიმე ლექსები რა თქმა უნდა სიყვარულზეც არის, მაგრამ უმეტესად დიდი ნაწარმოებები, ეს არის პოლიტიკური ნაწარმოებები, სადაც განხილულია თუ რა პრობლემები შეიძლება პრობლემების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს საზოგადოება, თუ კი იგი ფეოდალური დარჩება, გვაქვს ასევე ყბადაღებულად როგორც მოიხსენიებენ ხოლმე ხიდჩადახელობის პრობლემა, გვაქვს პირადი პასუხისმგებლობის პრობლემა ისეთ ნაწარმოებში, როგორც არის სარჩოფელაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველგან შემადგენელი არის პოლიტიკური და ყველგან მუდმივად არის ლაპარაკი იმაზე, თუ როგორი
ეთიკური შინაარსი შეიძლება შეიძინოს ქართველმა ადამიანმა და ქართველებმა საერთოდ. ანუ როგორც ქვეყანა, იმიტომ რომ პრაქტიკული მხარე ძალიან მნიშვნელოვანია, ყოველთვის პრაქტიკული ფილოსოფიური მხარე. და ამის შემდეგ ჩვენ შეიძლება ითქვას, გვაქვს მე-20 საუკუნე. მადლობა. წყლის ძალა მოგცეთ ღმერთმა. ეცრავთ. და ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს, მოკლე პერიოდი ჩვენი პროზის და პოეზიის აფეთქების შეიძლება ითქვას და 20-იანი წლებიდან ჩვენ ჩემი აზრით ვდგევართ ძალიან დიდი დეკადანსის წინაშე. ანუ ძალიან დიდი ესეთი დაღმასვლა არის მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ვამბობთ, რომ რას ამბობთ, 60-იანელები გავიხსენოთ, რა თქმა უნდა, უფრო მე ადრეულ პერიოდს მივაკუთვნებ, რა თქმა უნდა, გალაქტიონ ტაბიძეს, მიუხედავად იმისა, რომ 50-იან წლებში გარდაიცვალა, უბრალოდ თავი მოიკლა და ესეც მნიშვნელოვანია. და ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს უკვე რომანის პერიოდი. რომანის პერიოდზე, როდესაც გვაქვს საუბარი, ჩვენ შეგვიძლია მე არ მინდა ვილაპარაკო მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ ვიღაცეები მივიწყებული დიდი ქართველი მწერლები, რომლებიც ჩვენ შეიძლება არ ვიცოდეთ. მე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში იმ მწერლებზე, რომლებიც ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით და ასე რომ ვთქვათ, კანონში შედის. ხო, ქართული ლიტერატურის ყველას გვაქვს წაკითხული ასე თუ ისე, ზოგი სკოლაში, ზოგი კიდე რაღაც ერთგვარი თავის თავს, საკუთარ თავს დავავალდებულეთ, რომ წაგვეკითხა. ორი ძალიან დიდი მწერალი, რომელიც ჩვენ გვყავს, ეს არის, რა თქმა უნდა, ჯავახიშვილი და მეორე არის კონსტანტინე გამსახურდია. ერთიც და მეორეც ერთის მხრივ ორივეს ძალიან თავისებური შეხედულებები აქვს. კონსტანტინე გამსახურდია ალბათ ყველაზე დიდი მწერალია, როგორც ლექსიკური თვალსაზრისით, ასევე სტილისტური თვალსაზრისით. შეიძლება ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ მან გაამდიდრა ქართული ლიტერატურა ძალიან თავისი ცოდნით, ლექსიკური ცოდნით, სტილის შემოტანით და რაც შეეხება თავად ჯავახიშვილს, ჩვენ ვიცით მისი პოლიტიკური შეხედულებები და ის არ ღალატობს მუდმივად იმაზე წერას, თუ როგორი არის საერთოდ საზოგადოების სტრუქტურა, რა არის საზოგადოების პრობლემები. უცბად აი ამის შემდეგ ჩვენ კარგად ხვდებით რატომაც, ხო, კი კონსტანტინე გამსახურდია გადაურჩა რეპრესიებს, მაგრამ ჯავახიშვილი შეიწირა, როგორც ვიცით, მაგრამ ამის შემდეგ ჩვენ ვითომ გვყავს დიდი მწერლები, მაგრამ ეს მწერლები ჩემი აზრით მოწყვეტილნი არიან რეალობას და მოწყვეტილნი არიან სამწუხაროდ ძალიან შეგნებულად და მე მინდა ჩამოვთვალო რამდენიმე ავტორი გამოვყო, პირველ რიგში ეს შეიძლება იყოს სამ ავტორს გამოვყოფდი, უბრალოდ ეს არის რა თქმა უნდა ოთარ ჭილაძე, მეორე ავტორი არის გურამ დოჩანაშვილი, ხოლო მესამე ავტორი არის ავტორი, რომელიც ალბათ ყველაზე პოპულარულია და ქართველი ახალგაზრდა, როდესაც თვრება, იწყებს დათა თუთაშხიასავით საუბარს, როგორც მოგეხსენებათ. იმიტომ რომ ეს მისი რაღაცნაირად მორალური ორიენტირებით არის ეს რაღაცა ერთგვარი სახეხატი, როგორც აი როგორ უნდა იქცეოდეს ქართველი ადამიანი. მოდით დავაკვირდეთ თვითონ როგორი შემადგენელი შინაარსი როგორი არის ამ რომანების. ავტორები გამოკლებით, რა თქმა უნდა, ზეჭაბუკ ამირეჯიბისა ავტორები ერიდებიან, რომ დაწერონ რეალობაზე. ჭაბუკ ამირეჯიბი არერიდება რეალობაზე წერას, იგი წერს კონკრეტულ ადგილას, კონკრეტულ ხალხზე, ქართველებზე, ქართულ რაღაც კონკრეტულ რაღაც ისეთ კუთხის წარმომადგენლებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ სხვაები წერენ რაზე, ხო? ანუ ჩვენ ვერ ვნახავთ გოდორის გარდა, რომელიც ცოტა გვიანდელი ნაწარმოებია ოთარ ჭილაძესთან. გოდორის გარდა ჩვენ ვერ ვნახავთ ვერც ერთ ნაწარმოებს ოთარ ჭილაძისა, რომელიც დაწერილია თბილისზე, მაგალითად. ხო, ვერ მეტყვით. ანუ ყველგან ან მაგალითად ურუქში ხდება ყოველმა ჩემმა პოლონელმა,
ან წათეს წითელი წაღები, ხო, სადღაც შეიძლება ბიზანტიაში ხდებოდეს. შეიძლება თქვათ გავიხსენოთ გზაზე ერთი კაცი მიდიოდა როგორც ნაწარმოები იმის შესახებ თუ რა ხდებოდა სადღაც კოლხეთში, ხო? ანუ რაღაცა არ ვიცი, მე-20 საუკუნის წერალია უამრავი პრობლემების წინაშეა და ვერ ვიგებთ რატომ მაინც და მაინც აი ამ ეფემერულ ადგილებს ესე რომ თქვა. ზვიადსა და მერაბის ხსოვნა იყოს, ზვიადისა და მერაბის. ნამდვილად. ხსოვნა იყოს. რაც შეეხება გურამ დოჩანაშვილს, გურამ დოჩანაშვილთანაც ჩვენ გვაქვს მისი საუკეთესო ნაწარმოები, ყველაზე მეტად რომელიც იკითხება, ეს არის სამოსელი პირველი და სამოსელი პირველიც გაუგებარ ადგილას ხდება. ხო, ლამაზ ქალაქი, კამორა, მესამე ეს ადგილი რა ქვია, ერთად რო იგრიბებიან კომუნიზმი რო აქვთ, ხო, რაღაც ერთგვარი კომუნა რო აქვთ დამყარებული, როგორც არის რა ქვია ეს ყველა ვერ გაიცემა. სადაც ვსაუბრდება ხო ეს რომანი? ხომ არ გახსენდებათ? ბოლო კანუდოს, დიახ, ხო, კანუდოს. ახლა თქვათ ერთი რაღაცა, რომ როგორც ჩვენ წერლებს არ ყოფნით გამბედაობა, რომ დაწერონ ქართულ რეალობას. ეს პრობლემატურია, ნამდვილად. შეიძლება თქვათ, რომ კი, მაგრამ რას ამბობთ? სინამდვილეში ხა ეს საბჭოთა კავშირია და საბჭოთა კავშირში ეს იგავური თხრობა ძალიან გავრცელებულია. არა და ჩვენ ვიცით რომ არსებობს რუსი მწერალი მიხაილ ბულგაკოვი, რომელმაც დაწერა ყველაზე ცნობილი მისი ნაწარმოები ეს არის ოსტატი და მარგარიტა და ოსტატი და მარგარიტა ხდება საბჭოთა კავშირში 30-იან წლებში და ის საბჭოთა კავშირი არის აბსოლუტურად გაშარჟებული. ჩატარებულია არაჩვეულებრივი სოციალური ექსპერიმენტი, ანუ გონებრივი ექსპერიმენტი, გვეუბნება, აჰა, დამყარდა კომუნიზმი. მოდი აბავთ სადოთ, მართლა შეიძლება თუ არა იმუშაოს კომუნიზმმა. შემოყავს მას სატანა და მთელი მისი ამალა და აღმოჩნდება, რომ კომუნიზმი ეს არის როგორი რაღაცა. იცით, რომ ანუ ის იცვლება ტრუსიკებზე, ის იცვლება ტანსაცმელზე, კვარცირნი ვაპროს, რასაც ქვია, ანუ საფინაო საკითხზე, ყველაფერზე იცვლება, ოღონდ ეს იდეალები, რომელსაც ქადაგებს კომუნიზმი არ მუშაობს. აი ესეთი რაღაცაა. ეხლა მე მინდა გამოვყო ცოტა განსხვავებული ქართული რომანი, რომელიც ასევე ძალიან პოპულარულია. ასევე კი არა, უფრო პოპულარულია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ბევრად უფრო ხალხურია. ეს არის დათა თუთაშხია. დათა თუთაშხია რა ნაწარმოებია. ვიღაცა შეიძლება მოწონს, ვიღაცას არა, მაგრამ ფაქტია რომ ეს არის გამორჩეულად ძლიერი ნაწარმოები, იმიტომ რომ მას მასები და ფართო მასები კითხულობენ და აციტირებენ, ფიქრობენ და ერთგვარი ქართული მორალური კოდექსის საფუძვლად შეიძლება მოვიყვანოთ. რა არის თვითონ მისი ჩონჩხი რა არის? ეს არის ქართული ოდისეა. კაცი გამოდის სახლიდან, რომელსაც უნდა რომ მოიპოვოს სამართლიანობა, მოგზაურობს, ნახულობს მთელ საქართველოს, ნახულობს როგორ არის მოწყობილი საქართველო, შეიძლება ითქვას ეს საქართველო ერთიანი კი არაა რაღაცა იდეის გარშემო. ეს არის ველური ტომებით დასახლებული ტერიტორია, სადაც ადამიანები უმეტესწილად გამორჩენაზე, რაღაც გარკვეულ ფანატიზმზე არიან გადარეულები, მოღალატეები არიან. დათა თუთაშხია როგორც საუკეთესო ესე რომ ვთქვათ, კეთილშობილი კაცი ვერ პოულობს სამართალს და როგორც ოდისევსი ბრუნდება სახლში, ნახულობს თავის შვილს ეუბნება რომ პრინციპში ანუ ოდისევსი ეუბნება ტელემაქეს რომ აი დავბრუნდი სახლში და წარმოიდგინეთ რომ ოდისევს კლავს ტელემაქს. ეს ემართება თქვენ წარმოიდგინეთ დათა თუთაშხიას, ანუ საუკეთესო ქართველ კაცს. და თვითონ ამ ნაწარმოებს, როდესაც ვკითხულობთ, არის ძალიან ისე საინტერესო დახუნძლული ნაწარმოებია. უამრავი ისტორიაა დათა თუთაშხიას შესახებ მოყოლილი. მაგრამ არის ორი ხაზი. პირველი ხაზი და ყველაზე ძლიერი ხაზი ეს არის რა თქმა უნდა გრაფი სეგედის, ანუ რუსული ოხრანკის
მაღალჩინოსნის ხაზი, რომელიც პირდაპირ ეუბნება, რომ მე შენ მომწოხარ, მე ძალიან დიდი სიმპათიით ვარ შენ და მე განწყობილი, მაგრამ შეხედე, შენი ადგილი ამ საზოგადოებაში არ არის. შენი ადგილი არის ჩვენთან, ნახე შენი სარკისებური ორეული, მუშნი, ზარანდია. იგი ბედნიერია, იგი იმდენად ბედნიერია, რომ ამბობს, რომ კაცს კი არ უნდა ყოფნიდეს ჯამაგირი, არამედ ჯამაგირს უნდა ყოფნიდეს კაცი. ანუ იგი ჰომოგენურია, ბოლომდე ჰარმონიზებულია აი იმ სტრუქტურებში, იმ სახელმწიფოში, რომელშიც ის არის. დათა თუთაშხია ხშირად წარმოადგენენ ხოლმე როგორც ანტირუსულ წიგნს. ეს არ არის ანტირუსული წიგნი, ეს არის ალბათ ანტისაბჭოთა წიგნი, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ესეთი არისტოკრატიისადმი არსებული სენტიმენტები. მას მოსწონს ის ძველი რუსული სამყარო, რომელიც არის, მაგრამ მას არ მოსწონს პრინციპში, უბრალოდ მასში არ არსებობს ოპტიმიზმი, რომ ქართველმა კაცმა შეიძლება შექმნას და მიაღწიოს ისეთ რაღაცას, როგორც არის სამართლიანობა, იმიტომ რომ სამართლიანობა ერთი კაცისთვის ვერ მოიპოვება. შეუძლებელია, რომ ერთმა კაცმა ცალკე მოიპოვოს სამართლიანობა, იმიტომ რომ თვითონ ცნება სამართლიანობისა არის დაკავშირებული სამართალთან, სახელმწიფოსთან, სახელმწიფოში ამ სამართლის აღსრულებასთან. და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ქართული პესიმისტური ბიბლია. შეიძლება ითქვას, რომელიც გეუბნება, რომ ქართველი კაცი საინტერესოა, საუკეთესო მისი გამოვლინება შეიძლება ითქვას, ისეთივე კეთილშობილია, ისეთივე ვაჟკაცია, ისეთივე ჭკვიანია, ისეთივე გულჩათხრობილი და ყველანაირი სიმპათიის გამომწვევია, როგორც დათა თუთაშხია, მაგრამ იგი განწირულია იმ ყველაზე დიდი უბედურებისთვის, რომ მისმა ნაშიერმა გაწიროს. თან როგორ მთავრდება? უშუალოდ შვილი არ კლავს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ მონაწილეობას იღებს, დათა თუთაშხია დგება და ეუბნება, რომ შენ არ ინერვიულო, არავის არაფერი არ უთხრა, ანუ კვალს შლის და ხტება ზღვაში. ანუ კვალის წასვლაზეა, ხო, ანუ რაღაცნაირად როგორ გითხრათ? როდესაც დავიწყე აი ესა მე მიმეთქი, რომელი შეიძლება იყოს, რომ ისთვის შეიძლება მოკვდეს ქართველი, ქართულ ლიტერატურას ამაზე პასუხი არ აქვს. სამწუხაროდ. ახლა მინდა გადავწყვდე ბატონ გიორგი ახვლედიანს, იგივე აკა მორჩილაძეს. რატომ ვთვლი, რომ შეუძლებელია, რომ აკა მორჩილაძემ მიიღოს რომანი. რომანი კი არა, უკაცრავად. მიიღოს ნობელის პრემია. იმიტომ რომ აკა მორჩილაძეს არის ერთგვარი გაგრძელება აი ამ პესიმისტური პროზისა, რომელიც ჩაისახა ჭაბუა ამირეჯიბთან ერთად, დათა თუთაშხიასთან ერთად. ანუ ეს არის ერთგვარი მისი ყველა ნაწარმოები ორიენტირებულია რაზე? რო გვიჩვენოს, რომ აი როგორი კოლორიტულია ქართველი, ხო? ანუ საქართველო დასახლებულია სხვადასხვანაირი ტიპაჟებით, ვაკელებით, ვერელებით, გურულებით, იმერლებით, ქართლელებით და ასე შემდეგ, მაგრამ არა ქართველებით, არა ერთიანობით შეიძლება ითქვას. მას უყვარს ქართველები, მაგრამ მას უყვარს როგორც ტიპაჟები, კაი ტიპები. და მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ლიტერატურის ყველაზე დიდი პრობლემა არის სწორედაც რომ ეს, რომ მან ვერ შექმნა მორალური მოძღვრება, რაზეც შეიძლებოდა, რომ ჩვენ დაფუძნებულიყავით. ერთის მხრივ, ჩვენმა მე-20 საუკუნე, ანუ ჩვენ გვქონდა ძალიან სერიოზული წინაპირობები, დაწყებული შუშანიკის წამებით, ვეფხის ტყაოსანი, ილია ჭავჭავაძე და მთელი მე-19 საუკუნის ლიტერატურა, ბრწყინვალე ლიტერატურა, რომელიც გვაქვს, რომელიც ეძებდა მორალურ ორიენტირს და მე-20 საუკუნეში ჩვენ დავკარგეთ. შეიძლება მე ცალკე ვილაპარაკოთ გალაქტიონ ტაბიძეზე, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულია, მაგრამ მაინც ან თუნდაც შეიძლება მითხრათ, რომ აი ვაჟა-ფშაველა როგორ არა, ეს არის ჩვენი მორალური ორიენტირი, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ვაჟა-ფშაველა ჩვენ განვიხილავთ როგორც უნიკუმს, რომელიც არ არის დაკავშირებული მსოფლიო ლიტერატურასთან. და ჩვენ არასდროს არ ვახსენებთ იმას, რომ ვაჟა-ფშაველა მაგალითად გრიგოლ რობაქიძეს
ლექციაზე, როდესაც ვაჟა-ფშაველაძე ჩაატარა, თავი გამოიჩინა იმით, რომ თვითონ დაესწრო ამ ლექციას, რომ მას ჰქონდა არაჩვეულებრივი ცოდნა ჰეგელის ლოგიკის. ჰეგელის ლოგიკა, ვინც ფილოსოფია იცის, ეს არის ალბათ ყველაზე რთული ნაწარმოები, ერთ-ერთი რაც კი დაწერილა საერთოდ ყველაზე რთულად გასაგები და ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი ფილოსოფიის ისტორია იცი, როდესაც ამის ცოდნა გაქვს. და ჩვენ ამას ვკითხულობთ როგორც რაღაცა ქართული მთის ადათ-წესების კოლიზიების რაღაც ერთობას და არა იმას თუ როგორი განათლება მიიღო მან ფილოსოფიური, რაზე ფიქრობდა, რას თარგმნიდა, რას ამტკიცებდა, როგორ აქვს მაგალითად მას წარმოდგენილი სტუმარ მასპინძელში კანტის იდეები. ამაზე საერთოდ არ არის საქართველოში ლაპარაკი. ლაპარაკი არის მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ აი რაღაცა ვაჟკაცობა, რაღაც გაუგებარი გამბედაობა და ამის უკან რამხელა ფილოსოფიური სარჩულია, ეს არა გვაქვს. მე როდესაც ვამბობ, რომ ქართულ ლიტერატურას არ გამოუვიდა არაფერი, მე არ ვამბობ, რომ ქართულ ლიტერატურაში არ არის შედევრები. ქართულ ლიტერატურას არ გამოუვიდა არაფერი იმის გამო, რომ ლიტერატურა არ არის მხოლოდ და მხოლოდ მწერლების საქმე. ეს არის მკითხველების, ეს არის კრიტიკოსების, ეს არის ჩვენი ყველა საქმე და ლიტერატურამ ჩვენ უნდა შეგვიქმნას რაღაცნაირი ორიენტირები. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ საერთოდ სად იბადება, ხო, მორალური აზრი. მორალური აზრი იბადება ორ რამეში, უბრალოდ სამ რამეში, ხო, თვითონ ფილოსოფიაში, თავის წმინდა სახით, რომელიც სამწუხაროდ ახლა როგორც არ უნდა გვეწყინოს, ჩვენ არა გვაქვს და საერთოდ სულ რამდენიმე ერთს აქვს მსოფლიოს ისტორიაში ესეთი გამორჩეული ფილოსოფია, როგორც ბერძნები, ან გერმანელები, ან ფრანგები და ასე შემდეგ არიან, ჩვენ არა გვაქვს სამწუხაროდ. მაგრამ მორალური აზრი იბადება რელიგიაში ასევე, რა თქმა უნდა. და არ ვიცი, თქვენ თვითონ დაფიქრდით, ახლა ამაზე გააგრძელეთ თვითონ ფიქრი. და მორალური აზრი იბადება ამავდროულად ლიტერატურაში. გადამუშავებული სახით, ესე რომ ვთქვათ, ანუ ცოტა სხვანაირი ვნებების გამოვლის სახით, როდესაც ჩვენ გვაფიქრებს ლიტერატურა დიდ კოლიზიებზე, დიდ აზრებზე. და ჩვენ როგორც მოაზროვნე ერმა არ დავიწყეთ ამაზე ფიქრი. და ჩვენი მწერლებიც პრინციპში სამწუხაროდ აღმოჩნდნენ აი ამგვარი პესიმიზმის წინაშე და ეს პესიმიზმი და ნიჰილიზმი, რომელიც ჩვენ მწერლებში არსებობს, შეიძლება ხანდახან გადაგვედოს და ხშირად გვესმის ხოლმე, რომ რა გინდა, ხო, იქ რა გინდა 300 კაცი დგას და შენ იქ რა გინდა, ხო, აი იცი რომ ყოველთვის ძლიერი გადათელავს სუსტს, ეუბნება. ჩვენმა ლიტერატურამ სამწუხაროდ მე-20 საუკუნეში ამგვარი სახე მიიღო, ან ისეთი ვიზუალიზაცია მოახდინა თავისი აზრების, რომ ვერც კი მიხვდები რა არის ეს კანუდოსი, კამორა, არ ვიცი, ლამას ქალაქი, ურუქი, არ ვიცი, ფაზისი და ასე შემდეგ. პირდაპირ არ გვეუბნებიან, ანუ გამბედაობა, რომელიც უნდა ახლდეს აუცილებლად აზროვნებას, სამწუხაროდ ვერ შეიძინა ჩვენმა ლიტერატურამ. მე არავის, ოღონდ მე იმას ამ შემთხვევაში შემიძლია ჩამოთვალო რამდენიმე ავტორი, რომელზეც მე ვთვლი, რომ ძალიან გამბედავია, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ იქცა მეინსტრიმად. ანუ მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ სადმე რუსი რო გააჩერო, ან ინგლისელი გააჩერო, ის გეტყვის რა არის, რომელია ის დიდი მწერალი, რომლის იდეებსაც ისინი მიყვებიან. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, მაგრამ რა არის ამ იდეების უკან, ეს არ ვიცით. მე ამის თქმა მინდოდა, როდესაც აი აქ მოვდიოდი და ამ ლექციის ჩატარება გადავწყვიტე, იმიტომ რომ გონია რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ჩვენმა მწერლებმა და ჩვენ თვითონაც, როგორც მწერლობის მონაწილეებმა და ნაწილებმა, ესე რომ ვთქვათ, დავიწყოთ იმაზე ფიქრი, თუ რას ველით და რაში გჭირდება საერთოდ ლიტერატურა. რომ ლიტერატურა მხოლოდ და მხოლოდ ზიზილპიპილოა, ლიტერატურა ეს არის ხელოვნება ხელოვნებისათვის, როგორც მე-19 საუკუნეში ამბობდნენ, თუ ლიტერატურა და საერთოდ ხელოვნება ყოველთვის ძალიან კონკრეტულ მიზანს ისახავს.
რომ ის ყოველთვის რაღაცას აქებს, ის ყოველთვის რაღაცას აძაგებს, ის ყოველთვის რაღაცაზე დაგვაფიქრებს და არა მარტო ტკბილ ხმათათვის გამომგზავნა ქვეყნად სადა. ხომ? არ არის ეს მხოლოდ და მხოლოდ ლიტერატურა და ჩვენი ლიტერატურა სამწუხაროდ აქეთკენ წავიდა. 21 საუკუნეში მე შემიძლია თქვა, რომ რაღაცა მოძრაობები არის, რომ შეიქმნას ჩვენი ფილოსოფია ლიტერატურიდან და დიდი მეც ვიტოვებ, რომ ეს ყველაფერი გამოგვივა, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება დღეს აქ ვინც ვართ და როგორც თქვით, რომ ნუ დავითვლითო რამდენი დღეა აქ ვდგავართ, მაგრამ ავიცი 150 დღეა ნამდვილად ვდგავართ ჩვენ ყველანი აქ და ფიქრობთ ერთად ვლაპარაკობთ, აქ არ არის მხოლოდ და მხოლოდ იმაზე საუბარი, რომ უბრალოდ რაღაცას ვჯიუტობთ. მე აქ როდესაც მოდივარ, მე ძალიან კონკრეტულ ადამიანებს, ძალიან კონკრეტულ მორალურ და საზოგადოებრივ პრობლემებზე ველაპარაკები და მგონია, რომ ჩვენი საზოგადოებიდან უნდა იშვას ახალი ლიტერატურა, როგორც ქართული ნამდვილი ფილოსოფია და ქართული ფილოსოფიის საფუძველი. ამის თქმა მინდოდა. კითხვები ხო არ გვაქვს მეგობრებო ვინმეს? ან რამე კომენტარის გაკეთება? რამდენიმე მწერალი. საინტერესო. რამდენიმე მწერალი, რომელიც მე შემიძლია დავასახელო, არის პირველი, ხო, ახალგაზრდა მწერალი არის, მაგალითად ივა ფეზუაშვილი, რომელიც არერიდება, რომ კონკრეტულ პრობლემებზე ილაპარაკოს, გააკრიტიკოს რაღაცეები, არ დაიმალოს. ვინც შემიძლია ასევე გამოუყო, მაგრამ სამწუხაროდ ერთი პრობლემაა, რომ ძალიან ისეთი ნიჰილისტური სუნი ასდის უმეტეს ჩვენს ლიტერატურას. კიდევ ვისაც გამოუყოფდი ალბათ პროზიდან, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ვაფასებ, თუმცა ის საშინელი ნიჰილისტია და ეს ნიჰილიზმი არ არის უბრალოდ მოტანილი, ეს არის რა თქმა უნდა იმის გამო, რომ არსებობს ძალიან დიდი ტრადიცია ნიჰილისტური, რომელიც მე ვახსენე, რომელიც მომდინარეობს დათა თუთაშხიადან, რა თქმა უნდა. ეს არის, რა თქმა უნდა, ზაზა თვარაძე და მისი არაჩვეულებრივი რომანი სიტყვები. კიდევ ბევრი შეიძლება ვთქვათ, მაგრამ გავჩერდებოდი ამ შემთხვევაში. გავიგე? აჰა. კითხვები არ გვაქვს არავის? იო. კითხვა არ არის, ესე იგი მე თავისუფალი ვარ. ძალიან დიდი მადლობა. ცოტა ხმამაღალი, მე მგონი ცოტა ხმამაღალი აპლოდისმენტები ეკუთვნის ძალიან სასიამოვნო, საინტერესო ლექციას. რა თქმა უნდა, ცეცხლი ოლიგარქიას, ჩვენ ვართ საპროტესტო აუდიტორია, თქვენს გვერდით ვართ, ერთად ვართ ბოლომდე, რა თქმა უნდა. აქ უნდა იყოს ნინო ლაღიძე, რომელმაც არაჩვეულებრივი პოსტი დაწერა, წავიკითხავ და ამით დავამთავრებ დღევანდელ ლექციას. თითოეული ადამიანი წიგნია, თვალით, ყურით, კანით წასაკითხი. მე 5 თვეა რუსთაველზე საოცარ ბიბლიოთეკას ვსტუმრობ. ძალიან ლამაზი სიტყვებია, დღევანდელ საღამოს ამით დავამთავრებთ. ხვალ ზეგ და სანამ შედეგი არ დადგება, ჩვენ აქ ვართ ცეცხლი ოლიგარქიას. მადლობა ყურადღებისთვის.